გავრილობის ღამეს არის რუსთავი იორის იარლიხი, იმიტომ გავრილობის სათარგოფილი ღამე თბილისში ის გაფრინდა შუა დღეს 5:30 უკვე. ბატონ ზაქარია, მე პოლიტიკურ თემებს არ ვაშუქებ, მაგრამ ჩემ მოქალაქის როგორც ასს გეტყვით, რომ რა მნიშვნელობა აქვს, როდის გაფრინდა, რის გამო დაიწყო ის საპროტესტო აქციები. ბატონო, მაგას ვიცი, ჩვენ ფაქტები გვინდა და სიზუსტე გვინდა, გავრილობის სათარგოფილი ღამე თბილისში და გაფრინდა მეორე 5:30 უკვე იყო, 45 უკვე. არა, ის ღამე რუსთავი იორის ბოდიშვიხტი მე ფაქტები გელაპარაკები და არა შეფასებები, ხო? იმ ღამეს თუ არ ქნათ ვიღაცის სახელს, იმ ღამეს სულ წინ იქ უნდა იყოს. აქედან გამომ დეგუფო იყო ძალადობის ღამე, რომელიც მოტივირებული იყო ძალადობის ხელში ჩაგდების სურვილით. რამ გამოიწვია საპროტესტო აქცია იმ დღეს? მე მიყვარს სიმართლე და არა რა ქვია გوارამიეს კლიშეებით საუბარი. ბატონ ზაქარია, ძალიან დიდი ბოდიში, უბრალოდ როგორც მოქალაქე გეკითხებით. იმ ღამეს 20 ივნის 700-ზე ახალგაზრდების მოქალაქეების შეკრება და მეც იქ ვიყავი. რამ განაპირობა თქვენი აზრით? ესე უცებ მოგვინდა და მივედით? პროტესტი რამ გამოიწვია? აბა თქვენ უკეთეთ მაკითხოზე პასუხი. არა, მე თქვენ გეკითხებით, პროტესტი რამ გამოიწვია? თქვენ ბიზნესი გაინტერესებს, პოლიტიკა უკვე აღარ ვიცი მე თქვენ რომ ერთ ენერგია. არა, თქვენ დამიწყეთ ამაზე საუბარი, გავრილოვის ღამე აღარ ქვიაო და გეუბნებით, რომ გამოიწვია. მე დაგიწყეთ, თქვენ დამიწყეთ, რომ ჭკონია მთქვაო ჩემს ეკითხვაზე, ეს და ესაო, თქვენ ამიქხავთ. კი ბატონო, კი, კი. და გავრილოვის ღამე დაღარ ქვიაო და გავრილოვის ღამე დაღარ ქვიაო, არამედ თქვენ მაგას იმეორეთ და მე ფაქტს გეუბნებით. მეორე, კიდე რა გაინტერესებთ? კიდე რა გამოძანეთ, რა გაინტერესებთ? ხო, ეს შეეხებოდა ჩემს კითხვას, თუნდაც თქვენ რა გამოიწვია, ანუ რა გამოიწვია ღელვა საათაზგოდების დაგიზიანება, რა გამოიწვია? ო ობიექტური ადამიანი ხარ, მოდი ჩემთან და დაგანახებ ძალიან მარტივად, ადგილი ქონდა, ასე ვთქვათ, პატრიოტიზმის მანიფესტის манипуლირებას, ძალოყლების მოპოვის სურვილი, ეს იყო პატრიოტიზმის თემის манипуლირება მეტი არაფერი. ძალოყლების მოსაპოვებლად, პატრიოტიზმის თემა ყველაზე გზნობიერი თემა, ადგილად манипуლირებად თემა და შესაძლოა ეს თემა გამოიყენეს ძალოყლების მოპოვის ცდილობისთვის, რომ ძალოყლება ვერ მოიპოვეს. თქვენ პასუხისმგებლობას ვერ გრძნობთ, როგორც მოქალაქე ისე გეკითხებით, როგორც ყოფილ თუ ჯერ კიდევ დეპუტატი. თუ მოხვალ, თუ მოხვალ და მე მომინტერესებს როგორც მოქალაქეს, მოხვალ მე მოგიყვები ყველაფერს და ნახავ, რომ ეს იყო უზარმაზარი ქაჯობა, რაც გააკეთეს ინგლისს. დამან დააზარალა. გავრილოვის პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჯდომა რა იყო, რას დაარქმევდით? ხო და ეს გوارამიეს სტანდარტებით საუბრობთ, ნახეთ, ტვინდანის კამია, პარლამენტის თავმჯდომარის კამი? ტვინდანის კამია? თუ არის ვერ გაგა. თუ როდის გაწმინდა და ნინო ბურჯანაძე როდის და მაშინ გახდა ტვინდანის კამი თუ ის რა ქვია, კაკუას ტვინდანის და როდის გახდა ტვინდანის კამი? თქვენი შეფასებით ეს პრობლემა არისო? შეცდომა მინიმუმ არისო? შენგენაც რა, ნუ მოხვალ შენთან. აი დაგიდებ სურათს. იმჩელო თუ ობიექტური ადამიანი ხარ და განახე, რომ ეხა საზოგადოება ამ კლიშეების ქვეშ არის და ობიექტურობაც მოწყვეტილია, ეს რომ რეალურად მანდ რაც იყო გადაცდომა, ასე ვთქვათ, რაც იყო გადაცდომა. გადაცდომა იყო ის, რომ საზოგადოება ვერ მიიღო სიმართლე ტერიტორიაზეც კი. იმიტომ კი საზოგადოებას მოაწოდეს ინფორმაცია ინფორმით, რომ ვითომ ეს გავრილოვი იყო საქართველოს დამბობავი, აფხაზეთის ომში ნაომარი, ქართველების სიცხის მსმელი. აი ესე იყო გაყალბებული ფაქტები და მე კიდე არც ჯერს უკარგავ სიმართლეს და არც მოყვანის. ესე ვარ დაგერგი. ბატონ ზაქარია, თელმა ქართულმა ოცნებამ დაგმო და შეცდომა უწოდა იმ ფაქტს, რომ გავრილოვი იჯდა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში და თქვენ რას ამბობთ? ანუ არიზიარებთ თუნდაც თანაგუნდელების ამ შეფასებებს? და თქვენ ბიზნეს თემა გაინტერესებს, პოლიტიკურ თემა გაინტერესებს? თქვენ მესაუბრები და გამიჩნდა კითხვა როგორც დეპუტატთან ჯერ კიდევ. მოდით მე და გავიხსნით მაგის თემაზე. რა შეიძლება ეხა ვირას იზიარებს მაგის თემაზე მოგახსენებთ? ეგ არც ეგარ არის პრობლემა. მაგის თემაზე მოგახსენებთ. არც ეგარ არის თემა. მე სხვა რამეს გეუბნებით. მართალი იყო ის, რაც რუსთავი ორმა გააჟღერა, რომ ამ კაცს აფხაზეთში ჩაქნა ომარი, დაღვრილია ქართველების მართალი იყო? ბატონო ზაქარია, მე არ მუშაობ ამ თემებზე გითხარით. შესაბამისად, თუ რამე გადავამოწმებ, მაგრამ ყველაფერი არა პირველ ხარისხოვანია და მეათე ხარისხოვანია ჩემთვის იმ კადრების შემდეგ, რაც ვნახეთ 20 ივნის.